Salami ყველას, შუადღე მშვიდობისა, გამარჯობა. ესეთი წვიმიანი დღე კი გვაქვს, მაგრამ ძალიან კარგი ამბავი მინდა შეგატყობინოთ. წიაღირსეულის სფეროში, წიაღირსეულის ათვისების საკითხში, სამართლიანი პირობების დამკვიდრების სფეროში, გამარჯობა, რომელიც ჩვენ პარტიამ ხალხისთვის მოიპოვეთ, ბიზნესისთვის. ამაზე მინდა მოგიყვეთ. იმ მეწარმეებს, რომლებიც არიან წიაღირსეულის მოპოვების საქმეში, დაინტერესებთ ეს საკითხი და სწორედ მათ ვთხოვ, რომ გააზიაროს ეს ინფორმაცია, ვინაიდან ეს არის კარგი ამბავი და ეხება წიაღირსეულის მოპოვების საქმეში სამართლიანი პირობების დაწესებას ჩვენგან. დავალოდოთ რამდენიმე წამი ჩვენს თანამოაზრეებს. ყველას მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენ მსმენელებს და მაყურებლებს, რომლებიც ჩვენთან ხართ მუდმივად და ყოველდღე. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სოციალური ქსელი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სოციალური ქსელი საქართველოში, ყველანაირი დაფინანსების გარეშე. უბრალოდ იმიტომ, რომ თქვენ მოგწონთ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ეს არის ძალიან მაგარი ამბავი. დღეს ვსაუბრობთ წიაღირსეულზე, წიაღირსეულის მოპოვების საკითხზე. კარგი ამბავი, გამარჯობა მინდა შეგატყობინოთ. და მინდა ყველა ბიზნესი, მცირე თუ საშუალო, ვინც წიაღირსეულის სფეროში არის, მინდა რომ გავახარო და საქმის კურსში ჩავაყენო ამ თემასთან დაკავშირებით. ამიტომ გთხოვთ, თუ ყავთ დასაქმებული ამ სფეროში, მათ შეატყობინოთ ეს ლაივი, გადაუგზავნოთ. 30 წამი დავალოდოთ და ყველას მოგესალმებით, გამარჯობათ. გამარჯობათ, სალამი ძველ და ახალ მსმენელებს, ლაშა გამარჯობა. დავიწყოთ. კარგი ამბავია. მაშასე, რაში მდგომარეობს საქმე? ცოტა ხნის წინ, ქეთი გამარჯობა, მოგესალმები. ცოტა ხნის წინ, როდესაც შექონდა აუქციონზე მონაწილეობა გინდოდა როგორც კომპანიას, იმისთვის რომ მოგეპოვებინა სასარგებლო წიაღირსეული ლიცენზია წიაღირსეულის მოპოვებისთვის. ამ პირობებში თქვენ ნებისმიერი კომპანია წერდა ბეს, დადებდა ბეს, უზრუნველყოფდა ბეს და მოქმედებდა ეგეთი წესი, რომ მიუხედავად იმისა, მერე კომპანია მიიღებდა თუ არა მონაწილეობას ამ აუქციონში, თქვათ, ფასი გაიზარდა, დაიწყო რაღაცა ფასით 100 ლარდ და გაიზარდა და კომპანია აღარ მონაწილეობს. მიუხედავად ამისა, ეს კომპანია ამ ბეს კარგავდა. ეს იყო, რა თქმა უნდა, ძალიან უსამართლო და ძალიან მიკვირს, რომ წლების განმავლობაში არ გაუჩნდა არავის აზრი, რომ ეს წესი შეეცვალა. ანუ ბე შეგვაქვს, შემდეგ პირობები იცვლება, ფასი იზრდება, ან შენ საშუალება აღარა გაქვს, რომ აუქციონის ფასით შეიძინო ეს წიაღირსეული, იმიტომ რომ აუქციონში ხო ფასი იზრდება, ნელ-ნელა ამ ბეს კარგავდი. 2021 წლის 22 მარტს ჩვენ პარტიამ ხალხისთვის, ძალიან ჭკვიანი და პროფესიონალი იურისტის მარიამ რუხაძის თანამონაწილეობით და წინამდგომლობით შევიტანეთ საკონსტიტუციო სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში და გავასაჩივრეთ ეს ნორმა. გავასაჩივრეთ როგორც ნორმა, რომელიც არ უღებს საკუთრების უფლებას. აბსოლუტურად ეწინააღმდეგება აუქციონის იდეას, ხო? მინდა მონაწილეობა აუქციონში, მინდა არ მონაწილეობა. როდესაც არ მონაწილეობ, არავითარ ზიანს არ ვაყენებ ასეთ სიტუაციაში და არადა იმ თანხას, საკმაოდ მაღალ თანხას, 100,000 ლარს, ჩვენ შემთხვევაში 65,000 ლარია, ანუ ძალიან ბევრ ფულს,
კარგავდა ეს კომპანია, იმიტომ რომ აუქციონში არ იღებდა მონაწილეობას. და ნახეთ რა შეიძლება საქმე. საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო ჩვენი სარჩელი წარმოებაში, ანუ თქვა რომ ეს გადაწყვიტა, რომ დაეწყო განხილვა ამ თემასთან დაკავშირებით, რაც არის ხოლმე განსაკუთრებული ნიშანი. და ამ დროს წიაღირსეულის სააგენტოს უფროსმა შეცვალა ბრძანება და ეს ნორმა გააუქმა. ანუ ის ბე, რომელსაც დადებს კომპანია, რომ მიიღოს მონაწილეობა აუქციონში, მაგრამ მერე გადაიფიქრებს, ეს ბე მას არ უუქმდება და უკან უბრუნდება. ხალხო, ეს არის 100,000-ობით ლარი დაბრუნებული უკან ბიზნესში, წიაღირსეულის მომპოვებელ კომპანიებში. ჩვენ ამას ვეძახით სამართლიან თამაშის წესებს. Fair play ხო არის ფეხბურთში, ჩვენ გვჭირდება სამართლიანი თამაშის წესი ბიზნესში, როგორც ბიზნესის მხრიდან, ასევე სახელმწიფოს მხრიდან. ეს ყველაფერი გავაკეთეთ ჩვენ, ძალიან სერიოზული სარჩელი დაწერა მარიამმა და საკონსტიტუციო სასამართლოს სანამ გადაწყვეტილებას გამოიტანდა, თვითონ წიაღირსეულის სააგენტომ შეცვალა ეს წესი და ნორმა. მიუღულოცავ ამას ბიზნესს, უღულოცავ ამას ყველა კომპანიას, რომელიც მოქმედებს წიაღირსეულის სფეროში. მოუწოდებ მათ, რომ ითამაშონ სამართლიანი თამაშის წესებით თავადაც, ჩვენ კიდევ აუცილებლად, როგორც მანამდე იცოდეთ, რომ ვიქნებით სწორედ სამართლიანი ბაზრის წესების მომხრე ყველა მოთამაშის მხრიდან, წიაღირსეულის თუ სხვა სფეროში. აი, მუშაობთ ჩვენი კეთილდღეობისთვის, გადასახადის გადამხდელის კეთილდღეობისთვის და თუ ვინმე ნაცნობი ყავთ ამ სფეროში კონკრეტულად, გთხოვთ მიაწოდეთ მათ ინფორმაცია ამ გამარჯვების შესახებ. თავისთავად, როდესაც საკონსტიტუციომ დაიწყო ეს განხილვა, თავისთავად ეს ნორმა გააუქმა თვითონ წიაღირსეულის სააგენტომ. ჩვენ როიცოდეთ ვართ წიაღირსეულის თემების სადარაჯოზე, ბუნებრივი რესურსები ჩვენი საკუთრებაა და როდესაც მათ ვინმე ითვისებს, ბუნებრივია ის სამართლიანად უნდა მოქმედებდეს და თვითონაც სახელმწიფო მათ სამართლიანად უნდა ეპყრობოდეს. დიდი მადლობა ყველას, ვინც იყო ამ სფეროში, განსაკუთრებით მარიამ რუხაძეს, უჭკოიანეს, სტრატეგს და ადამიანს. ყველას გილოცავთ უბრალოდ და გვინდოდა ამ პოზიტიური ამბის შეტყობინება ყველასთვის. დროებით.